ავტორთა ჯგუფმა, შემოქმედებით მა ჯგუფმა, რომელმაც ეს შესანიშნავი ალბომი მოამზადა. ეს ალბომი, რომელიც არის უნიკალური თავისი ფოტომასალით, ამ ფოტომასალის ავტორები აკრძალებიან. ეს სიგნი როკის წარმოდგენას დღეს ვაქვს ჩვენ, ის ვთვლი უწმიდეს საუბრებარეს ისათვის, ეს განსაკუთრებული სიგნი არის. ეს მცდელობა, რომ მისი უდიდესი მოღვაწეობის თუნდაც ნაწილი იყოს ასახული ამ ალბომში, თავისთავად მადლიერებას იმსახურებს, მადლობას იმსახურებს ავტორთა ჯგუფის და ბუნებრივია, რომ ქართველი საზოგადოებრიობა, ქართველი მკითხველი ძალიან დიდი ყურადღებით და პატრიარქისადმი ძალიან დიდი მადლიერებით გაეცნობა ამ წიგნს და ყველა ადამიანი, ვინც ამ ალბომს ჩახედავს, გაეცნობა იქ მოთავსებულ ტექსტებს, გაეცნობა იქ მოთავსებულ ფოტოებს, ბუნებრივია მას გაუჩნდება მადლიერება და პატივისცემა ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ავტორთა ჯგუფის მიმართ და ბუნებრივია, ვინც მიზეზი ამ ალბომის შექმნის, ეს გახო თავად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. დღეს საქართველოს საპატრიარქოს წმინდანდია პირველწოდებული სახელობის ქართულ უნივერსიტეტში ჩატარდა პრეზენტაცია, წარდგინება წიგნი ალბომისა ილია მეორე, რომელიც ეძღვნება მისი უწმინდესობის და უნეტარესობის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის აღსაყდრებიდან 35, დაბადებიდან 80 და მღვდელმთავრობიდან 50 წლის თავს. ეს არ არის მარტო პატრიარქის ბიოგრაფია, ეს არის 20 საუკუნის საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ისტორია დოკუმენტ ტებით და სურათებით გაჯერებული და იგი კარგი საჩუქარი იქნება ნებისმიერი ქართული ოჯახისათვის. ეს არის ბიოგრაფია ადამიანისა, რომელსაც უდიდესი ღვაწლი შეიტანა 20 საუკუნის ქართველი ერის ცხოვრებაში, რომელსაც ჩაიბარა ეკლესია დანაწერებული, ხელისუფალთაგან დევნილი და შევიწროებული. 25 წლის განმავლობაში აღსაყდრების დღიდან აღორძინა იგი, ფეხზე დააყენა, ძალა შემატა და რაცნაირად შემატა ის ღირსება, რომელიც ამ ეკლესიას დღეს აქვს. ძალიან ესეთ ლაკონურად და კარგად არის მოთხრობილი მთელი ეკლესიის ისტორია, მთელი ამ პერიოდის. იყო რთული პერიოდები ეკლესიაში, როცა იდევნება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დოკუმენტური მასალაც ახლავს, რომელსაც ამ ყველაფერს ის შეიძლება საფციქსის იხილოს, წინამორბედი პატრიარქების ბიოგრაფიული ცნობები, ჩვენი უწმინდესის მთელი ცხოვრების გზა დაბადებიდან დღემდე, მისი შემოქმედება, ძალიან საინტერესოა მისი მოგონებები. მე ულოცავ ყველა ქართველს აი ამ ალბომის გამოსვლას, პირადად თქვენც, ჩემ თავსაც, და მინდა ვისურვო, რომ ჩვენს ქვეყანაში იყოს ისეთი მდგომარეობა, რომელზედაც ფიქრობ ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი.